Candidatii statusis მიღების შემდეგ ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს წინაშე ახალი გამოწვევებია იმისთვის, რომ ქვეყანამ ახალ ეტაპზე გადაინაცვლოს და ევროკავშირის წევრობაზე მოლაპარაკებების პროცესი დაიწყოს, 9 პუნქტი უნდა შეასრულოს. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ უმრავლესობისგან კონკრეტულ გეგმას ელოდებიან, რის შემდეგაც საკანონმდებლო საქმიანობაში აქტიურად ჩაერთვებიან. Პროცესში ყველა დაინტერესებული მხარის მონაწილეობას მიესალმება მართველი გუნდი. Practicamente cu un bizemit, cu un scăpu chardas martla istoriei lui cadet potele pe de primul iu mici noroane sine apici magram realurat samușau axla izcrebas hakme casacete belieta axla ara geopoliticuri mize zebiti kneba șeba seba cadete bulde cadet potele pe mere bulie ara meceba seba titeori mi martule bit progresiru mai sahm se pomunda ta umt cuțis da cuenos cveni kundi va da sture prom absolut rat cuola samușau forma ci mona celebas mierbs. Primul sa recomandăție este ce e va cădea în udesiții ili 80% gad musul არსებული 12 რეკომენდაციი და შესაბამისად 12-ვე რეკომენდაციაზე თქვენ იცით რომ ოპოზიციას არასამთავრობო სექტორთან ერთად ნამუშევარი აქვს და ყველა მიმართულებით არის კონკრეტული გეგმა და კანონპროექტები დადებული რა უნდა გაკეთდეს. Მათ შორის კანონპროექტების დიდი ნაწილი შეტანილია პარლამენტში და დაბლოკილია ქართული ოცნების მიერ. Ამიტომ გეგმა როგორც ასეთი უკვე არსებობს ოპოზიციის მხრიდან, ხოლო დამატებით რეკომენდაციებს რაც შეეხება, რაც ამ 12-ის გარდა კიდევ შევიდა ამ 9 რეკომენდაციაში რო ანტიდასავლური პროპაგანდა უნდა შეწყდეს, აქ არანაირი გეგმა საჭირო და მუშაობა არ არის საჭირო. ოპოზიციასთან არა მხოლოდ თანამშრომლობის გარეშე, არამედ ოპოზიციასთან ჭიდაობის პროცესში, როდესაც არ უნდოდათ კანდიდატის სტატუსზე, ჩვენ გვინდოდა გავედით ფონს და დაინახა ევროპა და გაიმარჯვა სიმართლე, რომ ჩვენ მუშაობდით აი ამ რეკომენდაციებისთვის. შესაბამისად, ასე გავაგრძელებთ ამის მერეც ოპოზიციასთან სამწუხაროდ ისე მოგვიწევს ჭიდაობა, იმიტომ რომ მათ კანდიდატის სტატუსის მიღების შემდგომ ეხა შავი ლენტები აქვთ უკვე აპრიალებული და ამის შემდგომაც შეუშლიან ჩარს ევროინტეგრაციას, მაგრამ ისევე უპერსპექტივო იქნება მათი ეს მცდელობა როგორც კანდიდატის სტატუსის მიღებამდე. ეხლა უკვე მიზანი გახლავთ ის, რომ 2024 წლის დეკემბრისათვის, როდესაც ევროკავშირის ევროსაბჭოს მორიგი სამიტი იქნება, საქართველო მიიღოს ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა. მნიშვნელოვანი არის ამ სიტუაციაში და ამ, ასე ვთქვათ, მუშაობაში ოპოზიციის ჩართულობაც, როგორი იქნება მათი პოზიციონირება ამასთან დაკავშირებით. რთული საკითხი არის. Uari Magnitskis CIS gahankzlivebis mkhardaqeraze sakartvelo Evrokavshiris gadaqvetilebas Magnitskis CIS gahankzlivebis shesakheb ar sheuertda. Magnitskis seansa dakavshirebit chven sasgvebas unda shevakhsinot rom 2020 tsels mukhta sheerteba akhla ra sheitsvala tan vitumetes იმ დუმილის ფონზე, რასაც ჩვენ ვისმენთ, უბრალოდ ვერ ვისმენთ, ვერენაირ განმარტებას და ახსნას სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, არც საგარეო საქმეთა სამინისტროს გაუკეთებია რაიმე განმარტება. ევროინტეგრაციის პროცესში ვართ და ევროკომისია პირდაპირ გვეუბნება, რომ თქვენთვის გამოწვევა გაჩნდა, გახდა ახალი გამოწვევა, გაქვთ ის, რომ ევროკავშირის პოლიტიკა და საქართველოს საგარეო საქმეთა პოლიტიკა ერთმანეთთან ისეთი თავსებადი არ არის, როგორც იყო, ეს ხომ დიდი პრობლემაა. Фактурат უკან გამოიხმო თავისი ხელმოწერა, რომელიც 2020 წელს იყო, იმიტომ რომ 2020 წელს არ იყო რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი. 2020 წელს რუსეთი არ იყო ასე მარტო დატოვებული საერთაშორისო არენაზე და ამიტომ რუსეთის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მას ყავდეს მხარდამჭერები საერთაშორისო არენაზე და აქედან გამომდინარე საქართველოს ხელისუფლება არის მისი მხარდამჭერი. აქედან გამომდინარე ეს ახლა ამ კონტექსში მნიშვნელოვანია რუსეთისთვის, რომ რომელიმე სახელმწიფო არ შეუერთდეს ამ სიას, რომელიმე სახელმწიფო არ შეუერთდეს იმ რეზოლუციებს ან მოწოდებებს, რომელიც რუსეთის წინააღმდეგ იქნება მიმართული. ნებისმიერ ხელმოწერაზე თუ თანახელმოწერაზე თუ რაიმე ტიპის აქტთან შეერთებაზე ბუნებრივია, რომ ჩვენი გუნდი მიიღებს ეს გადაწყვეტილებას, რომელიც გამომდინარეობს პირველ რიგში საქართველოს ინტერესებიდან და რა თქმა უნდა თავსებადია საერთაშორისო აქტებთან. რა თქმა უნდა საგარეო საქმეთა სამინისტრო უნებრივია, რომ ნებისმიერ ასეთ საქმეთან დაკავშირებით ამომწორავ პასუხს გასცემს პატიმას სააკაშვილთან დაკავშირებით. აღარავის არც ერთ სერიოზულ თანამდებობას პირს ევროპაში და არც არა ევროპაში კითხვის ნიშნები აღარ აქვს. ილუზია, რომ მიხეილ სააკაშვილი ვინმე აწამა და ეს ეხა ვინმე შეერა ევროპაში, ეს უკვე მოხსნილია დღის წესრიგიდან და ძალიან გთხოვთ, რომ დაეწიოთ ამ ინფორმაციას.
Tbilisi Germaniei Shinagan Sakmeta Federaluri Ministri Imqopeba Nancy Pezeri uke shekhvda Sakartvelos Shinagan Sakmeta Ministrs. Kheli moetsera Sakartvelosa da Germaniis mtavrobebs shoris migratsiisa da mobilobis shesakheb shetankhmeba shetankhmeba miznad isakhavs shromiti migratsiisa da ganatlebis mimartulebit tanamshomlobis garmavebasa da ara legaluri migratsiis tsinaamdeg brzolis gadzlierebas. Შეთანხმების პროექტის მოიცავს დებულებებს შემდეგ საკითხებზე: უკანონო მიგრაციის შემცირება, შრომითი ციკლარული მიგრაციის სფეროში თანამშრომლობა, საგანმანათლებლო სფეროში გამოცდილების გაზიარება, შეთანხმების ფარგლებში გასვლითი მონაცემების დაცვა, უკანონო მიგრაციის შემცირების მიმართულებით შეთანხმების პროექტში აღნიშნულია, რომ მხარეები მოახდენენ უკანონო მიგრაციისა და მისი ხელშეწყობის ადამიანით ვაჭრობის, ტრაფიკინგის, დოკუმენტებისა და ვიზების ბოროტად გამოყენების პრევენციას. შეთანხმების პროექტი თვალისწინებს სამუშაო ძალისა და კვალიფიციური მუშახელის მოწესრიგებული მიგრაციის ხელშეწყობას. დაბრუნებული მიგრანტების რეინტეგრაცია და დისკრიმინაციისგან მათი აქტიური დაცვა. Საინფორმაციო კამპანიების განხორციელება გერმანიაში საქართველოს მოქალაქეებისთვის თავშესაფრის მინიჭების დაბალი შანსების შესახებ. და მოვიდა მოქალაქეებში ატოვათ, რომ დღეიდან ხელი მოეწერება თუ არა, დღეიდან ჩვენს მოქალაქეებს დაატოვებინებენ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკიდან, ანუ ქვეყნიდან გამოაძევებენ. ეს არის სრული სიცრუე. ადამიანს თუ რაღაც ისეთი, რომელიც აქ ეკეთება და გერმანიაში ჩვენ ჩაუტარდეს, მაგაზე არ არის თვითონ მაგ გამოუშვენეს ადამიანები და ასე ვთქვათ, გამოაძევონ, ეს რაღაც არ მოხდება, რა თქმა უნდა. Tunca rosa შეიძლება რომ აქ ელემენტად აიღოთ თუ ჰეპატიტი რო აი მკურნალობს საქართველოში იგივე წამლით იგივე პრეპარატები და ეუნე რომ მედიცინა ჩემს ქვეყანაში ვერ მკურნალობ და ამიტომ გერმანიაში მინდა დავრჩე და აქ მკურნალო ამაზე რა თქმა უნდა არ გაითვალისწინებს არამედეს არასწორია ელემენტარულად დიდი მადლობა ქალბატონებო და ბატონებო პატივცემულო ბატონო მინისტრო უღრმესი მადლობა სტუმართმოყვარეობისათვის პირველ რიგში ხაზი მინდა გავუსვა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების გარემოებას ეს იყო ევროპული საბჭოს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და გერმანიამ აქტიურად დაუჭირა მხარი ამას. გილოცავთ, ამას გარდა ძალიან מחარებს ის, რომ ხელი მოვაწერეთ მიგრაციის შეთანხმებას, რომელიც უფრო აძლიერებს და ინტენსიურს ხდის ამ სფეროში თანამშრომლობას. ჩვენ ხას უსვამთ იმას, რა არის მნიშვნელოვანი. ჩვენი ქვეყნების ძალიან მჭიდრო პარტნიორული თანამშრომლობა, ერთის მხრივ არარეგულარული რეგულაციის შეზღუდვის მხრივ და მეორეს მხრივ მიზანმიმართული დასაქმება და განათლება სპეციალისტებისა და მუშახელის. ასევე იმპირების უკან დაბრუნება, რომლებსაც არ აქვთ რეალური ბინადრობა და ეგრეთ წოდებული თავშესაფრის მაძიებელთა უკან დაბრუნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მიენიჭა უსაფრთხო ქვეყნის სტატუსი. ბუნდესტაგმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. საინფორმაციო კამპანია ჩატარდება, რათა საქართველოს მოქალაქეებმა იცოდნენ გერმანიაში თავშესაფრის მოპოვების რა დაბალი შანსები არსებობს. თუმცა გაგრძელდება მუშახელისა და სპეციალისტების მიზიდვის პროცესი. საქართველოში ვიზიტად მყოფი ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი შეხვედრებს მართავს, შეხვედრა უკვე გაიმართა საქართველოს პრეზიდენტთან, თავდაცვის მინისტრთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან, ასევე ოპოზიციისა და მართველი გუნდის წევრებთან. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ვინაიდან ჩვენი წარმატება ევროატლანტიკური მიმართულებით გულისხმობს წარმატებებს ევროკავშირის, როგორც ნატოს მიმართულებით. ერთ მიმართულებაში წარმატება განაპირობებს მეორე მიმართულებით წარმატებას. ჩვენ მივიღეთ მოლოცვები ბატონი კოლომინას მხრიდან, ასევე ვისაუბრეთ იმ წარმატებულ კომისიაზე, ნატოს საქართველოს კომისიაზე, რომელიც ახლახან ჩატარდა ბრიუსელში და რომელშიც მივიღებდი მონაწილეობას, სადაც ასევე სრული დადებითი განწყობა იყო საქართველოს მიმართ. ეს გვაძლევს ჩვენს იმედებს, რომ გვექნება პოზიტიური წინსვლა ყველა მიმართულებით ევროატლანტიკურ მიმართულებით. კოლომინას საქართველოში ვიზიტის ფარგლებში ჩვენ შევაჯამეთ 2023 წელი, ვისაუბრეთ იმ წარმატებებზე, რაც საქართველოს ჰქონდა მიმდინარე წელს. Ჩვენ ჰქონდა რეკორდული მაჩვენებელი წვრთნების, რომელიც გამართა საქართველოში, რომელშიც მიიღეს მონაწილეობა ქართველმა ჯარისკაცებმა. რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილეთ რეგიონული უსაფრთხოება, ის გამოწვევები, რაც არსებობს რეგიონში. მძლია გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან ყურადღება გამახვილდა მომავალ არჩევნებზე და მის მნიშვნელობაზე და იმაზე, რომ ეს არჩევნები ყველას ერთად გვაქვს დასაცავი, როგორც ქვეყნის შიგნით არსებულ პოლიტიკურ და არაპოლიტიკურ აქტორებს, ისე ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ეს საკმაოდ მძიმე პროცესი
გველოდება, ძირითადად ჩვენი გუნდის მხრიდან ეს როგორც პრიორიტეტი იქნა დასმული. დეტალებზე ბუნებრივია ვერ ვისაუბრებ, ვერც იმაზე ვისაუბრებ, მას რა გზავნილები ჰქონდა, იმიტომ რომ ეს იყო როგორც ისე დახურული შეხვედრა. ჩვენ რასაც ხედავთ ბოლო პერიოდის განმავლობაში პრაქტიკულად ნატოში ინტეგრაციაზე ხელისუფლება აღარ საუბრობს, ამიტომ ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მისი განცხადებები. მისი შეკითხვა, ერთ-ერთი შეკითხვა იყო, როგორი იქნება ოპოზიციის სტრატეგია 24 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ, როგორი ფორმატით იქნება ოპოზიცია, როგორი იქნება კამპანია ოპოზიციის, როგორი იქნება ცალკეული პარტიების, ასე ვთქვათ, კამპანია, ანუ რა აქტიურობა როგორი იქნება ოპოზიციის მხრიდან. 2024 წლის არჩევნებზე ვისაც არ უნდა ესაუბრონ დღეს, ოპოზიცია იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა პირი, ეს ამ არჩევნების ბედი გადაწყვეტილია უკვე ქართულ საზოგადოებას. მათ შორის საერთაშორისო პარტნიორების ხედავენ უკვე ამას, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ დაანახა ცივილიზებულ სამყაროს, რომ ის მართავს ქვეყანას და შეუძლია გამოწვევებით სავსე რეგიონში თუ მსოფლიოში ქვეყანა სამშვიდობოს გაიყვანოს. ნებისმიერ საერთაშორისო პლატფორმაზე, ნებისმიერ საერთაშორისო ინსტიტუციაში, მათ შორის ნატო იქნება ეს თუ ევროკავშირი, საქართველოს აქვს პირნათლად შესრულებული თავის ვალდებულებები. Da, ეს დადასტურებულია არა მხოლოდ ჩვენ მხარეს, არამედ როგორც ნატოს ხელმძღვანელობას, ისე ევროკავშირის ხელმძღვანელობას. ერთი წელიც არ დარჩა იმ დრომდე, როდესაც საქართველოში იმართება არჩევნები, მნიშვნელოვანი არჩევნები, და სხვათაშორის მინდა პირადად ჩემი გადმოსახედი და მგონია, რომ დღეს ოპოზიციის არსებული მდგომარეობა იმდენად კრიტიკულად დამძიმებულია, იმდენად გართულებულია, რომ ოპოზიციას მართლაც აქვს სერიოზული გამოწვევა. ეს საქართველოს გამოწვევაა პრაქტიკულად, რომ ყავს ოპოზიცია, რომელსაც დღეს ამწუთას პრაქტიკულად პულსი არ ისინჯება. ამიტომ ოპოზიციას აქვს სერიოზული გამოწვევები და ამიტომ ნამდვილად არ მიგვირს, რომ მოახლოებული არჩევნების ფონზე კოლომინა იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა, ვინც ამ ქვეყნის გულშემატკივარია, ოპოზიციას ესაუბრება ამ თემებზე. გიგა 420 ოჯახმა სტრასბურგის სასამართლოში რუსეთს დავა მოუგო. სტრასბურგის სასამართლომ საქართველოს კიდევ ორი მოქალაქის საქმეზე მიიღო გადაწყვეტილება. ეს საქმე მნიშვნელოვანი იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთის ფედერაციას დადგინდა, რომ აქვს ეფექტიანი კონტროლი, მათ შორის აფხაზი მოხელეების მხრიდან ჩადენილ დარღვევებზე, უფლებადარღვევებზე, და ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი იქნება სხვა მომავალი საქმეებისთვისაც. ძალიან რთული იქნება სამწუხაროდ ამ გადაწყვეტილების აღსრულება. იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთის ფედერაცია დარიცხეს საერთოდ ევროპის საბჭოდან და შესაბამისად ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციის ხელმომწერი სახელმწიფო აღარ არის, და ეს თქმის ძალიან დიდ სირთულეს აღარ ითანამშრომლებს სავარაუდოდ რუსეთის ფედერაცია, მათ შორის კომპენსაციის გადახდის ნაწილშიც და გადაწყვეტილების აღსრულების ნაწილშიც. მაგრამ ვფიქრობ, რომ საერთაშორისო დონეზე ადვოკატიების გზით რაღაც გზები შეიძლება გამოინახოს, რომ ზეწოლა მოხდეს რუსეთის ფედერაციაზე. გადაწყვეტილება არამარტო ჩემი ოჯახისთვის, არამედ მთელი საქართველოს პრესტიჟის საქმისთვის არის ძალიან დიდი საქმე. და ის ესე იგი, რუსეთს ჩვენ მოვთხოვოთ პასუხი იმაზე, რომ ქართველი ადამიანის სისხლში გაისვარა ხელი და ამაზე პასუხი მოითხოვება, ეს ძალიან დიდი საქმეა. მათ უნდა ჩაიხედონ გულში და უნდა თქვან, რომ საქართველოს ყავს თავისი ხელმძღვანელები, საქართველოს ყავს სამართალდამცავი ორგანოები, რომლებიც ყველაფერს გააკეთებენ. აი, ეს არის მთავარი. ახლა უკვე ჯერი საქართველოსეა, საქართველოს ხელისუფლებაზეა, საქართველოს სამართალდამცავებზე არის აწი. რამდენად უღირთ მათ ჩვენი ქვეყნის სახელი? ჯანდაცვის სამინისტრო ფარმაცევტულ კომპანიებს მორიგ ბრალდებებს უყენებს უწყების მიერ გავრცელებული განცხადების თანახმად მედიკამენტები, რომლებსაც რეფერენტული ფასი ჯერ არ მოქმედებს, აფთიაქებში იმპორტის ფასთან შედარებით 32 ჯერ ძვირად, ზოგ შემთხვევაში კი 1000%, 2000 და 3000%-იანი ფასნამატით იყიდება. განცხადების თანახმად არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ადგილი აქვს ფარმაცევტულ კომპანიებს შორის არაკეთილ სინდისიერ შეთანხმებას და დომინირებული მდგომარეობას.
მდგომარეობის არასათანადოდ გამოყენება სამინისტროს განცხადებით ნათელია, რომ ბაზარზე მოქმედ დიდ ეკონომიკურ აგენტებს შორის შეთანხმების საფუძველზე ჯანსაღი კონკურენცია იზღუდება. შესაბამისად, საკითხი შესწავლის ბიზნეს სამინისტრო კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს მიმართავს, რომელსაც ყველა საჭირო დოკუმენტს გადასცემს. ამასთან უწყება აცხადებს, რომ აღნიშნულ მედიკამენტებზე უახლოეს მომავალში სახელმწიფო სამართლიან რეფერენტულ ფასებს დააწესებს, რომელზე მაღალ ფასადაც მისი გაყიდვა აიკრძალება. Gairas Kalta organizația MDA Sakstat Masakartoloshi Kalta Mimartzalo Dobis Shesakhep Evrokavshiris Mkharde Cherili Kuleva Tsaradginis. Raudenobrivi Gamoklevis Parglebshi Roberts Dede Kalakshi Se Sva Kalakhebsa da Soplebshi 15-79 tslis Asakis 3300 kali da 1100 კაცი გამოიკითხა 2020-დან 2022 წლების განმავლობაში მიმდინარე კვლევამ რამდენიმე ძირითადი ტენდენცია გამოკვეთა. კერძოდ, კვლევის მიხედვით საქართველოში ყოველ მეორე ქალს ცხოვრების განმავლობაში ძალადობის ერთი ფორმა მაინც გამოუცდია. ასევე საქართველოში ყოველ მეოთხე ქალს სექსუალური შევიწროების გამოცდილება აქვს. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული კვლევის პროექტი მიზნად ისახავდა ქალებისა და გოგოების მიმართ ძალადობის აღმოსაფხვრელად ხელსაყრელი გარემოს შექმნას, კანონმდებლობისა და პოლიტიკის გაუმჯობესებასა და ქალთა მიმართ ძალადობის აღკვეთისა და რეაგირების ეფექტიანობის გაზრდას. Ყველაზე გავრცელებული ფორმები გახლავთ ფსიქოლოგიური ძალადობა 24%, მოყვება შემდეგ ეკონომიკური, ფიზიკური და ყველაზე დაბალი პროცენტით სექსუალური ძალადობა. ასევე ეს კვლევა ზომავს სექსუალურ შევიწროების გავრცელებას და ძალიან ფართოდაა გავრცელებული, 4 ქალში ერთს აქვს გამოცდილი სექსუალური შევიწროება და მნიშვნელოვანია, რომ 11%-მა თქვა, რომ სასწავლო ადგილას განიცდია, ანუ უმაღლეს სასწავლებელში ან სკოლაში ასეთი ტიპის სექსუალური შევიწროება. არასრულწლოვნებზე არის გამოკითხვა და როგორც წინაკვლევაში სიახლად სადღაც 9% იყო წინაკვლევაში, ახლა არის 8.5, ვისაც განუცდია რაიმე ფორმის ძალადობა 18 წლამდე. კვლევა აერთიანებდა რამდენიმე მიმართულებას, რაოდენობრივ კვლევას და თვისობრივ კომპონენტს. საბსტატი ჩართული იყო მხოლოდ რაოდენობრივი მონაცემების შეგროვებაში და შესაბამისად ჩვენ პასუხისგებლობას მხოლოდ ამ რაოდენობრივ კომპონენტზე ვიღებთ. Zogadat kvetnis mashtabit daakhloebit 3300 khali da 1100 katsi gamoigitkha, romlis shedegebit prezentatsiis sakhit tsarmodgenuli ikneba ertublivat dges. სახელმწიფოს კუთვნილი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთების მისაკუთრების ფაქტებზე ამნისტიის კანონი ამოქმედდა. კანონის თანახმად ამნისტია გვრცელდება სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთზე, რომელზეც საკუთრების უფლება დანაშაულებრივი გზით არის მოპოვებული. ამნისტიის დეტალებზე ისაუბრეს დღეს მთავარ პროკურატურაში. ამნისტიის კანონის სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობისა და სასჯელისაგან, მათ შორის აღუსრულებელი ჯარიმისგან და პირობითი მსჯავრისაგან ათავისუფლებს პირს, რომელმაც 2023 წლის 1 სექტემბრამდე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 184 თაღლითობის მუხლით ან და 362 ყალბი დოკუმენტის, ბეჭდის, შტამპის ან ბლანკის დამზადების, გასაღების ან გამოყენების მუხლით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენის გზით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთზე მოიპოვა საკუთრების უფლება და აღნიშნული პირი სახელმწიფოსათვის მიყენებულ ზიანს აანაზღაურებს. ასევე ამნისტია თანაბრად ვრცელდება როგორც დანაშაულის უშუალო ამსრულებელზე, ისევე როგორც მის თანამონაწილეზე. ზიანის აანაზღაურების მიზნით მიწის ნაკვეთი სახელმწიფოსათვის დაბრუნების შემთხვევაში პირმა შესაბამისი განცხადებით უნდა მიმართოს საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს, ხოლო თანხის შეტანა უნდა განხორციელდეს სახელმწიფო ხაზინის ანგარიშზე. თბილისის საკრებულოში მიმდინარე წელი შეაჯამეს და სამომავლო გეგმებზე ისაუბრებს. იმედიასთან პრესკონფერენცია ოთარ გრიგოლიამ გამართა. მომავალი წლის ბიუჯეტი და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები იყო ძირითადი თემები, რაზეც ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე ისაუბრა. მომავალ წელს დედაქალაქში მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება იგეგმება. მათ შორის არის კუსტბის რეაბილიტაცია, იქ დამატებითი რეკრეაციული სივრცეების შექმნა იგეგმება. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია კიდევ ერთი, რომელიც დღევანდელ სხდომაზე განიხილება, ეს არის კუსტბის განვითარების და რეკონსტრუქციის განახლების ახალი გეგმა, რომელიც ითვალისწინებს
უფრომეტი რეკრეაციული სივრცეების გაჩენას და იმ ისტორიულ ჩანაფიქრთან დაახლოებას კუსტვის პროექტის, რომელიც თავიდანვე იყო ჩაფიქრებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ქალაქისთვის, არამხოლოდ ვაკის რაიონისთვის, არამედ მთელი ქალაქისთვის, ვინაიდან კუსტვა წარმოადგენს ქალაქისთვის მნიშვნელოვან რეკრეაციულ სივრცეს. 2024 წლიდან ვეუბნებით, რომ გაცილებით მეტი ისტორიული ძეგლის რეაბილიტაცია მოხდება, ვიდრე ეს მოხდა წინა წლის განმავლობაში. საქართველოს პრემიერმა მეუღლესთან ერთად საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს საახალწლო მიღებაზე უმასპინძლა. ირაკლი ღარიბაშვილმა დიპლომატებს დამდეგი დღესასწაული მიულოცა და მხარდაჭერისთვის მადლობა გატაუხადა. საზეიმო მიღებაზე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. ისრაელი ღაზაში ოპერაციის შემდეგ ფაზაზე ეტაპობრივად გადავა. ამის შესახებ ისრაელის თავდაცვის მინისტრმა იოავ გალანტმა ლოიდ ოსტინთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ღაზის სხვადასხვა ტერიტორიების განსხვავებას მალე შევძლებთ. ყველა ტერიტორიაზე, სადაც ჩვენს მიზანს მივახწევთ, შევძლებთ ეტაპობრივად გადავიდეთ შემდეგ ფაზაზე და ადგილობრივი მოსახლეობის დასაბრუნებლად მუშაობა დავიწყოთ. ეს ნიშნავს, რომ ამის მიღწევა უფრო ადრე ჩრდილოეთშია შესაძლებელი, განაცხადა ისრაელის თავდაცვის მინისტრმა. სერბეთში არჩევნების შედეგებს ბელგრადის ქუჩებში აპროტესტებენ, უადო შიმშილობას გეგმავენ ოპოზიციის ლიდერები. გადავეცით საარჩევნო კომისიას ბელგრადში შედეგების გაუქმების მოთხოვნა. წარმოუდგინეთ ყველა მტკიცებულება, ჩანაწერი თუ როგორ მოიპარეს ხმები უბნებზე და როგორ მიიყვანეს ხალხი ხმის მისაცემად. კომისიის ხელმძღვანელისგან არანაირი პასუხი არ მოგვისმენია. მათ შორის კითხვაზე, როგორ შეიძლება ბოსნია ჰერცეგოვინიდან ჩამოხვიდა და ბელგრადში ხმა მისცე. ეს რომელი კანონის თანახმად შეიძლება? მოვედით დარღვევებზე მტკიცებულებების წარსადგენად. ასეთი ასობით გვაქვს. როგორც პარლამენტის წევრი აქ ვრჩებით ჩემს კოლეგებთან ერთად და ალბათ დავრჩებით უფრო დიდი ხნით და შიმშილობას გამოვაცხადებთ. მიუხედავად იმისა, რომ ბადამდელი საპარლამენტო არჩევნები იყო ტექნიკურად კარგად ადმინისტრირებული და ამ მრჩევლებს პოლიტიკურ ალტერნატივებს თავაზობდა, პროცესში დომინირებდა პრეზიდენტ ალექსანდრ ვუჩიჩის გადამწყვეტი ჩართულობა, რომელიც მართველი პარტიის სისტემურ უპირატესობებთან ერთად უსამართლო პირობებს ქმნიდა. კამპანიაში ძირითადად დაცული იყო ფუნდამენტური თავისუფლებები, მაგრამ მას ზიანი მიაყენა უხეშმა რიტორიკამ, მედიის მიკერძოებულობამ, საჯარო სექტორის თანამშრომლებზე ზეწოლამ და საჯარო რესურსების ბოროტად გამოყენებამ. ჩვენ აღნიშნეთ სხვადასხვა სახის დარღვევა, მათ შორის პროცედურული გარანტიების არათანმიმდევრული გამოყენების შემთხვევები, გადატვირთულობა, ხმის ჯგუფური მიცემა და არასაკმარისი ზომები ხმის მიცემის ფარულობის უზრუნველსაყოფად. გარდა ამისა, გამოვლინდა სერიოზული დარღვევების შემთხვევები, როგორიცაა ხმების ყიდვა და საარჩევნო ყუთებში ზედმეტი ბიულეტენების ჩაყრა. გარდა ამისა, გამოითქვა შეშფოთება სიტყვის თავისუფლების დაცვასთან და აქტივისტების, ლგბტ პირების, უფლებადამცველებისა და ჟურნალისტების მიმართ მოპყრობასთან დაკავშირებით, რომლებიც დაშინებისა და შევიწროების წინაშე აღმოჩნდნენ. მივიღეთ ცნობები ბელგრადში საზღვარგარეთიდან და სხვა მუნიციპალიტეტებიდან ამ მრჩევლების დარეგისტრირების შესახებ ელექტორატის გაზრდის მიზნით. მოუწოდებთ შესაბამის ორგანოებს სათანადოდ გამოიძიონ და შეასრულონ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის რეკომენდაციები აღნიშნულ პრობლემურ საკითხებზე. საარჩევნო კამპანია ჩატარდა უკრაინაში მიმდინარე რუსული აგრესიისა და ომის ფონზე. ინფორმაციის მანიპულაცია სერბეთში შეშფოთების საგნად რჩება, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ ყოფილა არჩევნების დომინანტური საკითხი. საპატრიარქოს ბაზაზე არსებული ახალგაზრდული სახლის პროექტში ჩართული მოზარდების სახალწლო ნივთების გამოფენა გაყიდვისთვის ემზადებიან. გამოფენაზე პროექტში მონაწილე ბავშვები მთელი წლის განმავლობაში შექმნილ ნივთებს წარმოადგენენ, რაც ერთგვარად საპრეზენტაციო ხასიათისაა და აჩვენებს იმას, თუ რა შეისწავლეს მთელი წლის განმავლობაში. ხელსაქმეს და სხვადასხვა პროფესიებს მოზარდები მთელი წლის განმავლობაში ეუფლებიან. ახალგაზრდული სახლი 16-დან 24 წლამდე მოზარდებს აერთიანებს, რომელთაც უკვე დატოვეს სახელმწიფო ზრუნვის სისტემის სახლები. გამოფენა სიმონ ჩიქოვანის 14 ნომერში დღის ბოლომდე გაგრძელდება. თბილისში სიმონ ჩიქოვანის 14 ნომერში არსებობს ახალგაზრდული სახლი, სადაც არის ბევრი სახელოსნო, ახალგაზრდები, სახელმწიფო ზრუნვაში მყოფი ახალგაზრდები მოდიან ახალგაზრდულ სახლში, რომ დაეუფლონ სხვადასხვა საქმიანობას, გაიცნონ პროფესიები, ხელსაქმე. ამიტომ მთელი წლის განმავლობაში რისი შესწავლას მოახერხეს, ამას გამოუფენთ. მათთვის ეს ძალიან საამაყოა და ფაქტიურად ერთი წლის განმავლობაში ამისთვის ემზადებიან და ამას ელოდებიან ხოლმე. და რატომ არის ეხა ეს ყველა
ყველაფერი ჯადოსნური. Იმიტომ რომ ამ ყველაფრის უკან ერთი ძალიან დიდი ნატურა და სურვილი დგას. Გამოირკვა რომ ჩვენს მოზარდებს არასოდეს არ ქონიათ იმის ბედნიერება რომ თვითფრინავში ჩამსხვდარიყვნენ ან თუნდაც მატარებელში. Ძალიან დიდი სურვილია მათი რომ აიხდინონ ეს ოცნება, ჩასწვდნენ თვითფრინავებში და თვითფრინავის ილუმინატორიდან გადმოხედონ თბილისს. Otari Oseliani დღეს ვაკის სასაფლაოზე დაკრძალეს ქართველი კინორეჟისორი საქართველოს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე და სახალხო არტისტი 99 წლის ასაკში გარდაიცვალა. Otari Oseliani 1956 წლიდან მუშაობდა კინოსტუდია ქართულ ფილმში. 1980 წლიდან კი საფრანგეთში გადაიღო მოკრემეტრაჟიანი ფილმები აკვარელი აპრილი. Ასევე მხატვრული ფილმები გიორგობის თვე, რომლისთვისაც მან კანის კინოფესტივალის სპეციალური კინოპრიზის ჯილდო და ჟორჟ სადულის პრიზი დაიმსახურა საუკეთესო დებიუტო ნამუშევრისთვის. Ყურარი, სასვიგალობელი, გიორგობის თვე იყო ნამდვილი შედევრები. Რაც შეეხება საფრანგეს, საუბედოდ მე ეს ფილმები არ მინახია, მაგრამ გადმოცემით ვიცი, რომ მათ არაერთ ფესტივალზე პრიზები მიუღიათ. Ღმერთმა ოთარის სული სასოფელოში ამყოფოს. Ამინ. Ჩემი პედაგოგი იყო მონტაჟ და რეჟისურას მასწავლიდა თეატრალოში, როცა ვსწავლობდი. Და ეგ ედმა გამიღიმა ძალიან. Ოთარი იყო მსოფლიო კინოს ლეგენდა. Მან კინემატოგრაფი გარდაქმნა ჩემი საზრით, არამარტო ქართული, არამედ მსოფლიო და მთელი მისი კარიერა ამას ადასტურებს, მისი მოღვაწეობა როგორც გერმანიაში, საფრანგეთში. Მაგრამ უკტავი ფილმები გადაიღო. ხა იყო შაშვი მგალობელი, არის საფუძველი საბჭოთა კინოსი, მაშინდელი საბჭოთა სამწუხაროდ. Თუმცა ყოველთვის ქართული კინო იყო და ერთ-ერთი ფუძემდებელი ქართული კინემატოგრაფის იმ თავისი ბწყინვალებით, რა ბწყინვალებითაც ის მოევლინა მსოფლიოს, არის ოთარი ოსელიანი უდავოდ. Სურვილი ვის არ ექნებოდა ბატონო თართან მუშაობის, რა ვიცი, მე ეგეთი მსახიობი არ მეგულება ქვეყანას, რომ მასთან მუშაობა არ უნდოდეს. Ფანტასტიკური ხელოვანი ადამიანი, რომელიც დააკლდა ჩვენს ქვეყანას, როგორც ფიზიკურად, მაგრამ შემოქმედებით და მისი არსით და აზრით არასოდეს არ დააკლდება ამ ქვეყანას, მითუმეტეს ცივილური ისეთი გზა გვაქვს არჩეული ერს და ქვეყანას, რომ სწორედ მის შემოქმედებას მოუხდება ის მომავალი ჩვენი ქართული ცხოვრება, ევროპასთან ინტეგრაცია, თუ შეიძლება ასეც ითქვას.